არ გვიქნება სასაცილო გადაცემა. დღეს რაღაცებზე დაგაფიქრებთ. თვითონ საინტერესოა რომ ხარებამ განაცხადა, რომ ჩაშვებულიაო ეგ სპეცრაზმელებიო. განაცხადა რა? აბა იასნიო ჩაშვებულიაო, მაგ სპეცრაზმელები. აბა ის რანაირად დაიჭერდნენ? 14 წლის, 15 წლის და 18 წლის ბავშვებს ეძახის ნაცის ნაბოზარი და მიშას ფოტო ქონდა ჩამოგიდებული თავზე იმის ხატივით. ეს ყველაფერი განაცხადა ნინიკომ იმიტომ, რომ თვითონაც რამდენჯერმე იპოვა სიმართლე. 65 მილიონი სიმართლე იპოვა ერთხელ და იმის მერე სიმართლე არ დაცდენია. მე როგორც მათემატიკის მოყვარულ სტატისტიკის მაინტერესებს ვინ იქნება პირველი კაცი, ვისაც შიო მუჯირის გამო სცემენ. ჩვენი ახალი კათოლიკოს პატრიარქის. შენ რა თქვი შიოზე და ეგრევე წიხლის სახეში. თუ გამოუშვებენ ამ პატიმრებს, გამიხარდება. ცოტა თავიდან გამიჯერება შეგვიება, იმიტომ რომ მივეჩვია უნისე სახში რო არის, წყნარ თვალ ჩემთვისვა და ფულს არავინ არ მთხოვს. რა ვქნათ ჩალუა? თავარია შენ და შენი წარბები იყოთ კარგად. შენ თუ წარბები დაგითხელდა, მე მივხვდები რომ რაღაც რთული მდგომარეობა ქვეყანაში.